წლების განმავლობაში ჩრდილოეთ პარიზის პორტ დე ლა შაპელის უბანი დანაშაულსა და სიღარიბესთან ასოცირდებოდა. პარიზის ოლიმპიურ თამაშებთან ერთად საფრანგეთის დედაქალაქში ურბანული განვითარების ამბიციური გეგმა წამოიწყეს. უსაფრთხოების გაძლიერების მიზნით უბანში სამართალდამცველები დაამატეს. პორტ დე ლა შაპელის 8000 ადგილიანი არენა კი ერთადერთია, რომელიც ოლიმპიური თამაშებისთვის აშენდა. ქალაქის ცენტრისკენ მიმავალ გამზირს კი ველობილიკები დაემატა და ხემცენარეებით გამწვანდა. აქ ულამაზესი გზები და გამწვანება გვაქვს. ამან ჩვენი ცხოვრება ნამდვილად შეცვალა. ადრე აქ სეირნობა ძალიან რთული იყო. გზიდან ორი ბენზინ გასამართი სადგურია ამოღებული. ეს ყველაფერი მართლაც მშვენიერია. თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა და ბიზნესმფლობელები შიშობენ, რომ პარალიმპიური თამაშების დასრულების შემდეგ ყველაფერი მძიმე მდგომარეობას დაუბრუნდება. აქ პოლიციის დამატება ძალიან წარმატებული გამოდგა. იმედი მაქვს, რომ ეს შენარჩუნდება. თუმცა ვშიშობ, რომ ეს ასე არ გაგრძელდება. ოლიმპიადამ სტიმული მოგცა, მაგრამ საფრანგეთში ეს ნორმალურია. სამწუხაროდ ისინი პირველ რიგში ჩვენზე, მოსახლეობაზე კი არ ფიქრობენ, არამედ ოლიმპიადაზე. ოლიმპიადის დაწყებამდე უბნის ეს ნაწილი ნარკომომხმარებლების თავშეყრის ადგილად იყო ცნობილი. არასამთავრობო ორგანიზაციები ქალაქის მართველობას ოლიმპიური თამაშების წინ სოციალურ წმენდაში ადანაშაულებენ. ისინი პარიზის მთავრობას ბრალდებენ 5200 ადამიანის, მათ შორის მიგრანტების, ნარკომომხმარებლებისა და სექსმუშაკების გადასახლებაში. ბრალდებას ადგილობრივი ხელისუფლება კატეგორიულად უარყოფს. მაშინ რა არის გამოსავალი? ყველაფერი ისე დავტოვოთ, როგორც აქამდე იყო? სტატუს კვო შემინარჩუნოთ? არა, ჩვენ უბედურებას და ტანჯვას უნდა გავუმკლავდეთ. ჩვენი მიზანია, რომ ეს თემები შესაბამისი პირობებით იყვნენ უზრუნველყოფილი. მაგრამ ასევე ჩვენ ურბანული ტრანსპორტ ფორმაციის გეგმას უნდა მივყვეთ. ორივე მიმართულება ერთმანეთზეა დამოკიდებული. ეს არ არის სოციალური წმენდა, არამედ ეს არის ქალაქის ევოლუცია. ჩვენ უკან არავის არ ვტოვებთ. რაც შეეხება მოსახლეობის შიშებს, მერის მოადგილე ამტკიცებს, რომ განვითარების პროგრამა ერთჯერადი არ არის. მოსახლეობა შიშის საფუძველი არ აქვს, რადგან ახალი ინფრასტრუქტურა მუდმივი ნაგებობებია. ამჟამად პორტ დე ლა შაპელში 4000-ზე მეტ სტუდენტზე გათვლილი საუნივერსიტეტო კამპუსის მშენებლობა მიმდინარეობს. მისი მიზანია პარიზის ეს მხარე უფრო მეტი ადამიანისთვის გახდეს მიმზიდველი.